საპრეზიდენტო არჩევნებამდე ხელისუფლებას მოსალოდნელი რეორგანიზაცია ჰქონდა დაანონსებული, რადგანაც საპრეზიდენტო არჩევნები დასრულდა. საკითხთან დაკავშირებით ევროპული საქართველოს წარმომადგენლებმა ბრიფინგი გამართა. ისინი ქუთაისის მერიაში მოსალოდნელ რეორგანიზაციაზე საუბრობენ. მათი თქმით, რეორგანიზაცია როგორც რიგით თანამშრომლებს, ასევე მაღალი თანამდებობის პირებსაც შეეხება. დავით გოგისვანიძის თქმით, ხელისუფლება სადამსჯელო ოპერაციებს იმ ჩინოვნიკების მიმართ დაიწყებს, ვინც სათანადოდ არ ჩაერთვა თო მორიგ საარჩევნო კამპანიაში. სამაგიეროდ რეორგანიზაციის შემდგომ წახალისდება ის პირები, რომლებმაც არჩევნებზე მეტად გამოიჩინა თავი. დასრულდა საპრეზიდენტო არჩევნები და ხელისუფლება, როგორც დაანონსებული ჰქონდა პოპულარული ინფორმაციით, დაიწყებს სადამსჯელო ოპერაციებს იმ ჩინოვნიკების მიმართ, ვინც მათი მოსაზრებით არ იყო ჩართული სათანადო დონით საარჩევნო კამპანიაში და ესე რომ ვთქვათ, არ ეხმარებოდა ხელისუფლებას სალომე ზურაბიშვილის გამარჯვებაში და პირიქით წახალისებულები იქნებიან ის პირები, ვინაც თავი გამოიჩინა ამ კამპანიის დროს. აქვე აღნიშნავს იმ ფაქტსაც, რომ ქუთაისის მერიას რეორგანიზაცია ნამდვილად სჭირდება. უნდა ჩამოყალიბდეს შესაბამისი სტრუქტურა, რომელიც მოემსახურება ქალაქის ინტერესებს. და რეორგანიზაციას ქალაქ ქუთაისის მერია და თვითმართველობა ნამდვილად ჩასატარებელი არის რეორგანიზაცია, მაგრამ რეორგანიზაცია უნდა ჩატარდეს იმ სქემით, რომ პირველ რიგში შესაბამისი სტრუქტურა მერიის და საკრებულოს უნდა ჩამოყალიბდეს, ისე უნდა იყოს ოპტიმიზებული, რომ ემსახურებოდეს ქალაქის ინტერესებს პირველ რიგში და ახლოდ ამის შემდეგ უნდა დავიწყოთ თქვათ იმ პერსონების შერჩევა, რა თქმა უნდა, სამართლიანი კონკურსის წესით, რაც გარკვეულ წინ გადადგმულ ნაბიჯად შეიძლება ჩაითვალოს, როგორც არასამთავრობო სექტორის მიმართ, ასევე ოპოზიციის მხრიდან. ეს რეორგანიზაცია მხოლოდ და მხოლოდ ემსახურება იმას, რომ ხელისუფლება გააკეთა რაღაც დასკვნები, ესე რომ ვთქვათ, არჩევნების შემდეგ და შეუდგება ეხლა ცხელ კვალზე, ესე რომ ვთქვათ, შეუდგება იმ ხალხის დასჯას, ვინაც კიდევ ერთხელ მიმეორებ, არ დაუჭირა სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო კამპანიის დროს. დღევანდელი ბრიფინგის თემა იყო ასევე მერიის სუსტი ბიუჯეტი და თქვეს, რომ ამ კუთხითაც ქუთაისის მერიას ბევრი რამ აქვს დასახვეწი.